ეგა გადმოვინაცვლებთ ჩვენ რამოდენიმე მეტრის საშორებით და უნდა წარმოვადგინოთ თანამედროვე წარმოვადგინოთ თანამედროვე ხელოვნების მიმდინარეობის, ანუ ეგრეთ წოდებით street art-ი გამოცდილი, რომელიც სრულიად ახალი იქნება ჩვენი ქალაქისათვის. მე ზუსტად ვიცი, რომ ასეთი ნახატები მთლიანად საქართველოს მასშტაბით არის ძალიან ცოტა და ერთ-ერთი ყველაზე პირველი ქალაქი ვარ ჩვენ, რომელ ქალაქში ასეთი ნახატი გაჩნდება. მე მაქვს იმედი იმისა, რომ ჩვენ გამოცდება მოგეწონებათ და პროექტი, რომელიც დაწყებული გვაქვს, უკვე რომ ასეთი მიმართულებით გადავამზადოთ სპეციალისტები, ახალგაზრდებს ვასწავლოთ მხატვრობის ეს მიმდინარეობა, იქნება წარმატებული და სამომავლოდ ჩვენს ქალაქს კიდევ უფრო გავალამაზებთ და ავაჭრელებთ ბავშვებისათვის და იმ ხალისიანი ფერებით, რომელიც ეხლა იქნება სულმან ფესტივალზე წარმოდგენილი, ჩვენ ქალაქი გახდება უფრო ხალისიანი. ბატონი, ბატონი, ბაბუნა, მომზადდა, შემოგიერთ და სიმბოლურად მოგესალმება და გახსნის შეთანხმება. ბატონო, ბაბუნა. მოგესალმებით ჩვენი გულბაშო. დანამოქალაქედო მოგესალმებით მოწვეულს დროებს, როგორც ასეთ წესს ორი დღე არ ვიმეორებს. ბავშვის დღეები.